ეს 2010 წელს ტრაბზონში რომ მოუგეთ. კი ბატონო. რუსეთს. რუსეთს. რუსეთს, რა. Man da mugebis mere biçeps gadaitsat prezidentisgan is mitsebi mitsebi kho da 45 mitsa iqo da motamashebistvis iqo ra qolo shemtkhovashi prezidentis da vitseprezidentebistvis da gamgeobis tavshdomare da gamgeobis tserebistvis da funksionerebistvis ariqo amem raknes nijaradze gor ganatsila ese igi ეხა მე ციკი ვიყავი იმ შეკრებაზე, უშუალოდ ის თამაში არ მითამაშია, მაგრამ იმ შეკრებაზე ვიყავით ბევრი, ვისაც არ შეგხვდა რა. და მე მამას იმიტომ არ ვიძახი, რომ მე არ შევხვდა. მე საერთოდ არც ვითხოვ, ის მიწები ხა დააბრუნონ და მისცენ იმ ბიჭებს, ხვებს, ვისაც ხვებს არ შეხვდა. მე არ მინდა, კაი. საწავიდა ის მიწა. აი ყოლი გეტყვით, ეხა რა მოხდა. მოკლედ 45 მიწა გამოიყო ნაკრებისთვის 1000 კვადრატ. ხო. 23 მოთამაშეს მისცეს უშუალოდ ვინც იყო რუსეთთან პლუს ამას რამოდენიმე კაც ვინც იქ შეკრებაზე იყო ჩვენთან ერთად მე და ბევრს არ მისცეს პლუს ისეთებს ვინცაც დანებებული ქონდათ თამაში და არ იყვნენ იმ შეკრებაზე ბიჭებმა ყველამ დაიმსახურა იქ ბიჭები ვინც არიან ყველა იმსახურებს არავინ არ იყო ისეთი ვინცაც არ დაიმსახურებია და ღმერთმა შეარგოთ რა მაგრამ 10 მიწა აქედან აიღეს პრეზიდენტმა ვიცე-პრეზიდენტებმა გამგეობის წევრებმა, ფუნქციონერებმა, იქ თანამშრომლებმა, ნიჟარის მეგობრებმა, აი ეს 10 მიწა. და ეს 10 მიწა დააბრუნონ ახლა. და დაურიგონ ბიჭებს ისე. მე არ მინდა რა, ბიჭებს ვისაც არ შეხვდათ, იმას დაურიგონ. და თუ არისო, თუ არ ვარ მართალი, მაშინ გამოაქვეყნონ ის ბრძანება, რით ის გადმოეცა ის მიწა და იქ რა წერია ნახოთ ბრძანებაში. წერია იქ, რომ ვიცე-პრეზიდენტს და პრეზიდენტმა უნდა აიღოს და გამგეობის წევრებმა, ფუნქციონერებმა არ მგონია იქ ბრძანებაში ეწეროს ეგ. თუმცა და გამოაქვეყნონ მაშინ. საინტერესოა. ხო, ეს იმალებოდა რა და ეს მე გასკდა ეს ამბავი რა.